შეფი თავარ ინგრედიენტს ხორს დააბრუნებს ჩვენ დაგვჭირთ ახლა ერთადერთი აი караки აუცილებელი ზუსტად უკვე მაყურებელს რამ ხელა ნახევარი ნახე ნუ დაახლო დიახ აი დაახლოებით ნუ გამოდის ეს 150 გრამი ხა 150 200 გრამი არაფერი დიეტული დაგვანებეთ მოგდით დაალა ნუ ერევით თქვენ ის დაალა და აბარის გასაჭურჭელი ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი ბაზილიკი რაც მე ვახსენე დიახ რა თქმა უნდა ბუნებრივია ნუ ქაბატონებით უმეტეს ხვდებით როგორც საავადო დიახ რა თქმა უნდა რაღაცა ჩვენ თვითონვე განსაზღვროთ რამდენი უნდა მოვაყაროთ გემოვნების მიხედვით რა თქმა უნდა შეფი ჩაატარებს რიტუალს ჩაწყობის ქათმის მიმიშვით რიტუალს ქა ბრუსლი აბა ბიძა თქვენ იწყებს კეთებას თუ როგორ არის მიმიშვით მობიძანდით ბიძა თქვენ იწყებს ეს ის ქათამია რომელიც 10 წუთით მოუწვით და ახლა თავარი გავახვიეთ დიახ და ფოლგაში გადავახვიეთ ჟანჟაკიც აკეთებს ძალიან კარგად ამიერიდან 20 წუთის შემდეგ ბუნებრივია სოტე გადმოხტება თქვენს თეფშებს. და აი ამ დროს რა ხდება? ქათამი რბილდება. რა თქმა უნდა, რბილდება, ის იძენს უამრავ კეთილთვისებებს იმ სხვა დანარჩენ ინგრედიენტებისგან და რაც ყველაზე მთავარია, ესენი ერთიან მთლიან ასე ვთქვათ, ქმნილებად მოგივრი გადაიქცევიან და ჩაინაცვლებენ გასაგებია. მოდი მე მოგიპატიჟებთ აქეთკენ, დასხდეთ ცოტა ხანი. მე მაინც გამდინარე კიდე რომ პასუხისგებლობა. მე დაჩები ქათამ. არა არა, წადი, შენ მიდი, წადი. არა, თქვენ წადით, ძვირსეთ ხელმეღირსა ქათამთან ურთიერთობა. არა არა, წადი, არა, წადი, წადი, დაალაგე დასალაგებელი ბევრია. ამას ესე იგი. თქვენ მან იქნებით გოგონებო, ხო? თქვენ დაველოდებით ჩვენ კერც. მანამდე საინტერესოა ვკითხოთ ჩვენ სტუმრებს, სერიალს რო დაუბრუნდეთ. მაყურებელმა იცის რომ ეს არის ნაკიდი ფორმატი და შესაბამისად ყავს ხოელი კოლეგები, ხო? საინტერესოა უცხოურ ვერსია თუ გაეცანით სერიალის თუ პირიქით იფიქრეთ რომ ეს ხალ შეგიშლიდა იმაში რომ თქვენი გმირი შეგექმნათ ისეთი როგორსაც გაიცნობთ და მაგრამ მე პირადად ანუ დააკვირდით თუ არა იმ სხვა მზარეულს შემზარეულს არა არა ამ ზუსტად არ მიყვარს მე აი ა ვიღაცა აი უყურებს ვიღაცა რაღაცას იღებს მე ზუსტად არ მიყვარს მიჩვენეთ ჩემი ფანტაზია ან საერთოდ თვალითაც არ გინდა საერთოდ თვალით არ მიდი ტიტრები მაქვს ნანახი ერთი მიკა მოდი მიკა დაჭეხება დანარჩენ პერს თან ვისა ვისვამი კითხოს მეგობარო ჟანჟაკ თქვენ შემთხვევაში როგორ იყო საერთოდ თვალით არ მინახავს ეს სერიალი სამწუხაროდ ანუ რომელიმეს თქვენგან კი დიახ მეგრე რამდენად გაგიადვილდა, რამდენად მოახერხე ზუსტად ისეთ ერთ-ერთში ყოფილიყავი თუ არა? ერთ-ერთი ვაფშე არ არის, საერთოდ არ არის ერთ-ერთში. რადიკალურად განსხვავებული პიროვნება მე მგონი. კი. დამეთახმება ქაბატონი მერი. ისე რეალობაშიც შეგიძლია, შენ ხარ თევზის ოსტატი. ხო? რეალურად, რეალურ ცხოვრებაში შეგიძლია მოამზადო გაქვს ურთიერთობა თევზეული. არა. საერთოდ არა. როგორი გულახდილი პასუხი იყო? თევზეულთან არა, მაგრამ საინტერესოა როგორც დეგუსტატორები რამდენად გიყვართ ზოგადად. შეიძლება არ ამზადებდეთ, მაგრამ დაგემოვნება გიყვართ. კი, დეგუსტაცია გიყვართ. ამიტომ ჭამა რომ იყვართ. ძალიან. მეც არ მეტყობა, მაგრამ მიყვარს. მე მეტყობა, მაგრამ არ მიყვარს. შენ ტკბილეული არ გიყვარს? არა. ტკბილეული არ გიყვარს საერთოდ. არ მეტყობა ხანზე? არ ტკბილი მიყვარს, არც ცომი მიყვარს. ყოველთვის დააგემოვნებ ხოლმე შენ გაკეთებულ ბლომანჟენს თუ არა? არა, რა თქმა უნდა, ეს ჩემი ვალია, რომ ეს არა. ეს სერიალში თუ ცხოვრებაში, სერიალში? არ ვაგემოვნებ ხოლმე. და სერიალში? არა. ცხოვრებაში რომ დააგემოვნებ, ჩვენთან აღარ ხდება მეორე დღეს. არა, ეს ახალწევი ამ თემაზე. ძალიან კარგი. არა.
კარგით. საინტერესოა თქვენი მეგობრების ახლობლების როგორი შეფასება ქონდა იმ ორ სერიას, რომელიც უკვე გავიდა. პირველი რაც ეცხინა ძალიან ცოტა იყო. სხვა შორის იმ სერიალთან შედარებით, როცა ადარებენ ხოლმე, ერთია ყველაზე მე დავიწყე თუ არა ყურება მივხვდი რომ დინამიკა რაც ყველაზე მთავარია ამ სერიალში საოცარი დინამიკა ორი სამყარო რა ეს არის სამზარეულო სამყარო და გარე სამყარო და საოცარი რაღაცები ხდება რა ეს არის დინამიკა რომელიც მაგალითად რუსულ პროექტში აი მართლა უზარმაზრად აი ძალიან იგზრობა და ქართულ მხარეში ანუ უკვე ჩვენ რეალობაში მართლა იქროვართ დინამიკა რომელიც აი მართლა მე დაუხსნამ სამას და მაყურებელს რომ მე მესმის რატომაც აქვს ეს ეგრეთ წოდებული უკმარისობის რომ 30 წუთია და არ წამი არ არსებობს აი წაერთი გაფე არ არსებობს ადრებს გვიკიდეოს რომ არ გაქვს არანაირი შანსი რომ იპაუზო და რაღაც ჩეხოვი და რაღაცა კლასიკაში გაყო დინამიკა რომელიც რეალურად ძალიან ახლოს არის ჩვენთან ქართულთან სამხრეთულ ანუ დიდი მზესადაცა გვაქვს ემოციურობასთან და მართლა შეკრა ამან და ძალიან კაი გამოდო ზარეული არ ვიცი რამდენად კარგები რეალურად მართლა ბევრი რამე ვისწავლე, თუმცა აქ მე და მადლობა უთხრა მართლა კიდე თქვა ამ პროექტს, რომ ბევრი სხვა რაღაცები ვისწავლე და ზოგადად რაღაცა მასშტაბია დიდი და აქაც ძალიან მასშტაბური. ამიტომ ეს ნაკლებობა მე მესმის და რაღაცნაირად არ ვიცი თუ როგორ გამოვარო და ავამატოთ რა უნდა გადავა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სერიალის დამთავრებისას მაყურებელს გაუჩნდება იმის სურვილი, რომ ნამდვილად იარსებებს ლეფი გაროსი თბილისში. როგორც თეატრზე ამბობენ, ხშირად ტელევიზიაზეც, ერთხელ თუ შეხვდით ამ კარგი კერძი გამოგივიდა გემრიელი, შეიძლება მართლა გაგეჩნდეს. მე ძალიან დაინტერესებული ვარ მაგით, ამ თემით და სფეროთი. ვიცი ნახე ნელ-ნელა ალბომს უკეთ, რაღაცა ნერვიულობი პერიოდები გავიდა, ხო, ციხე ფიქრობ როლზე, იმაზე, ტექსტზე. ეხლა ზო გადავლახე ხო უკვე უყურე ფიქრა, როგორ გადოზით რანაირად და ეს მე დაკვატიჟებ მაგას. ეს შემთხვევაში ჭურჭლის ეცხოზე არ ფიქრობ. მოაცა რაღაცა თქვა. მოაცა რაღაცა თქვა. აი ფანტაშორებს. აი ხომ ასეობს. ხომ ასეობს რეალურად. ფულს ჭურჭლის ეცხოდა იატაკის წმენდა არ არის არაფერი. დავიჯერო. კარგი. ხო ასეობს რა ქალბატონი თუ ქალბატონის ერთ-ერთი იარაღი ანუ ქალბატონები ზოგადად გარდა იმ ყოლაფრისა დადებითებისა რომ კარგად ამზადებს. ხომ არის? ფანტაშორებს უნდა გითხრათ რომ ამ სერიალში ამ სერიალში ერთი კარგი იარაღი კიდე დამატებით იარაღი შემძინა რომ ქალბატონების მომხი ვლელობისთვის თუ კარგად ამზადებ და თუ რაღაც ესეთებს ამზადებ, რასაც ლეფიგაროში ძალიან დიდი ნაბიჯია და კარგი, სხვა შორს, კარგი პარტიტურაა ქალთან და მამაკაც და ქალთან ურთიერთობაში რაღაცა კიდევ უფრო და კაცი კუხრაზე გამოგო. კი, კუხრაზე. ქალი სახში აღარ კალი ხალის სამსახურში მამაკაც ვინ შედის სამზარეულოში და ცდილობს მომზადებას ყოველთვის კარგად გან. აა კი მაგალი ეგეთ მეორე ცუდი მხარე რაც აქვს ამ ყოველაფერს რო შედის კარგად ამზადებს ყოველაფერს მაგრამ ხდება ის რო ი აი ეს ხდება მე ხალი შედის მე ის არის მე მე იატაკს და ასე შემდეგ იქნებოდა ესეც რომ იცოდნენ მამაკაცებმა იქნებოდა მერიც უნდა შეიყოლოთ ამ დროს ამ დროს უნდა შეიყოლოთ მამაკაცებმა რო შევასამზადოთ უნდა შეიყოლოს მე მე მამაკაცებს ნომერს დაურეკავთ სახში მომზადება დაგეგაგე აი მე არ ვიცი თქვენ არ ვიცი აი ეგ დგომა რა ეს ჟანგულების მსგავსი პირველ რიგში აი არის თქვენ ეს მამაკაცებს ხალხი გადავირი რომ გარკვეულად ეს მართლა ოქროსფერი მართლა უკროსფერი იქნება. მართლა გაფუშფუშდა. აქედან ხედავთ ფუშფუშში რომ მოვდიოდი ძალიან მეჩქარებოდა და ჩამასაუზა ვერ მოვასწრე. რა კარგად მოიწეს. რა კარგად მოიწეს. აი, ხედავთ დადგა დილიდანვე შევიკრიბეთ და კარგი შეგადგა ესე იგი დღესდღე და მე მგონი ყველა მშიერი ვარ და მეორე ეტაპაც ხო არა. მე და ის და ცოტა ხო და ჟაჟაკე. ეს პირდაპირ აისახება როგორ ხასიათზეა მზარეული, ხო? ანუ თუ ცუდ ხასიათზე ხარ და ისე აკეთებ, ნუ რეალურ ცხოვრებაში ესეა. სამარაუდოდ თქვენთან სერიალში ესე იქნება. ჟანჟაკის შემთხვევაში როცა ტკბილი უნდა იყოს ის ყველაფერი, რასაც აკეთებს, კიდე გადამწყვეტი მიმართება აქვს ალბათ ხასიათზე ძალიან ხوار კაპრანდი. შეყვარებულია. ეს კიდე უფრო და დამწყვეტია ეს ყველაფერი. ხო, დამწყვეტია, მაგრამ ხوار კაპრანდი ძალიან როცა ლეფიგარო ჯიგაროთ შეიძლება გადაიქცეს მაგ მომენტში. ხო, ვიცით რა, ჩემს ეს ჯიგარო კარგი სიტყვაა რა, მე გიამ ბევრი მასწავლა. ჯიგარო. გიამ ბევრი მასწავლა ქართული თან
დიდი შრომა ჩადო ამაში და ჯიგაროებიც ვიცი და რაღაცებიც ვიცი. ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე ხა სულ ფიგარო და ეს ეგ ამოღებული ხნა, მაგრამ ჯიგარო ძალიან გამიხარდა რა. აჰა. თვითონ ეს ჯიგარო. რა მაინტერესებს მეკითხო მაგ სულ გამიხარდა როგორც კულინარს. შენს კითხო. შოკმან შეკეთება შოკოლადისგან. Блонмаже кетеба блозга. Бло ра. Бло, ана саплегитидан მოძებნა. Бло, სადა სადიკიდა. Არა, კიდევ 2 კილო ბლო. შანშან არ დაიბნა და უპას. პანიდან მოდის სურდედეთ. არა, ბლო აქ არიყიდება. ბლო. აქ შეიძლება მხოლოდ გავაკეთო მე ეს ბლო. ნუ ესე სხვა შურს ძალიან კარგად ვაკეთებ ვიდრე ჩემი ბლომაჟი. რო შეგული ბლოები რაც მე ძალიან კი ბლო. მე მგონი საიდუმლო. ნამდვილად ვერ გავცემ, იმიტომ რომ მე ეხა ჩვენთან. მე რომ მითხარი ის არის ხო ბლო. მე როგორც ხდები თან ეს სამზარეულოში შიგნით რაც ხდება ეს სამზარეულოში თან არის ძალიან ჩაკეტილი წრე. ძალიან რთულია რომ ახალი პერსონაჟი შემოვიდეს, ახალი თანამშრომელი შემოვიდეს, არ უშვებთ. სხვა შეიძლება ეს არის ერთი. ვფიქრობ რომ რაღაცა ცუდი გაუკეთეს. ძალიან საინტერესო პარტიტურაა იმ შემთხვევაში, როცა შემოდის ლევანი ჩვენთან. ჩიფსიკა იდეაში, კაცი, კარტოფილის მინერალი პაკეტებში ჩიფსიკა. კარტიკერა. სერიალიდან ისეთი შეფერჭება რჩება მაყურებელს, ფანტასტიკურად იცის. არა, ფანტასტიკურად იცის, მეტო ფანტასტიკურად ხალხში მოხვდა. ხალხში მოხვდა, ეგ მაგრამ ეს პატარა ჩიფსიკა, რომელიც შემოდის იდეაში, ანუ აი მისი ეს პარტიტურა ჩვენთან შემოსვეს, აი ესეც ამ დინამიკაში არის ძალიან, აი მართლა ერთმანეთზე დამოკიდებული ხდებით ყველანი და ბუნებრივია რომ მისი ეს ხაზიც ძალიან საინტერესო ხდის, იმიტომ რომ თან გვინდა რომ თან არ უნდა შემოახედო, თან არ უნდა რო არ შემოახედო და არ გამოვა და თან ყველაზე ადამიანური მომენტები შემოიტანა ამ ხაზმა და ზუსტად ეგ არის რომ აი ყველა ერთმანეთთან შეგვაყვარა კიდევაც, ვიჩხუბეთ კიდევაც, გავბრაზეთ კიდევაც და საჭმელის მაგარი მზადდება. მაგარი რაღაცები შემოვიდა. ხარიზზე ორიენტირებულები გავხდით, ანუ კი ეს სცენარია და ეს პარტიტურა ასეთი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში მართლა გავხდით ხარიზზე ორიენტირებულები და ეს ცე ხასე რო გიყურებს ხო ნახეთ ეხა უფრო რაღაცა რატან ამას ზუსტად შეებს რატომ აქვს საშუალება როცა და თავს უფრო მომიცა კუშები გაზარდოს ორასლარიანებს თამაშობს ბო რატომ იმიტომ რომ ჩვენი იმედი აქვს და აი ამ ახალი ხაზის შემო ყველა ახალი ხაზი ვინც ამ სერიაში შემო ერთ წუთიანი როლიც კი აქვს ახალგაზრდას რო კონდეს აი მართლა გეუბნებით რომ აი დასამახსოვრებელია და აუცილებელი ხაზია. შემომეშვით რა სამზარეულო. გემრიელი როლი იქნება. მოვიდა? მე ვერ გამოვიდა. ჯერ რომ ვერ გამოვალ ხო? და ერთ მასტერ კლასში რო ჩაგვიტაროთ და რომ მოვიდეთ სამივე წამყვანი გოგონა. ძალიან კაი აზრია. შეიძლება? კი. შემოგვიშვით. შეგვიძლია განსაკუთრებული სტუმრები. ზუკა, შეგვიძლია ნელ-ნელა შევიდეთ სამზარეულოში და ნახოთ რა ეტაპზეა ჩვენი კერძი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა დაინიშნე. ზუსტად დარჩა რაღაც წუთები, წუთები. ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ახალ წლამდე შევაწყოთ, დაველოდოთ, მაგრამ 8 წუთები შეგვიძლია. помидори ვინ დაჭრა? არა, გიას სხვა ისეთი შენეხელი წურები ამ ყველაფერს. მაგრამ ერთხელაც თუ შეიძლება. მოდით ეს აუცილებლად. აჰა. სელფი შეფი უნდა მივიდეს მე მგონი, იმიტომ რომ მაინც თავარი შეფასება უნდა გააკეთოს სამზარეულოში. მოგემზადოთ თქვენ გადაგინაცეთ ასე თქვა უკვე თებზე გადმო დისტრიბუცია მოახდინა შეფი. ანუ ბოლო წერტილი შეხმა უნდა დაშვა. აფასებს საბოლოოდ, აი როგორი შეფასება იქნება საინტერესო. არა მეტი საოცარია 2 წუთი შეფმა თქვა და ესე იგი ეს რეალურად ესეა ვერ შევეწია 2 წუთი მოც და კიდე მოდი 3 არაფერ შეიძლება თორე გადმოხდება ქათამი თვითონ იქიდან მე მახსოვს, როდესაც მიმდინარეობდა, ჯერ არ იყო დასრულებული მზარეულების გადაღება და ბუნებრივია პრემიერი არისო, ეს არის წინა სეზონზე, ჩვენთან სტუდიაში იყავი და აღნიშნე, რომ მზარეულის როლი შენს სპექტაკლების კარიერაში, ასე ვთქვათ, არ ყოფილა. ეს პირველი. საინტერესო არის შენთვის როგორც მსახიობისთვის ეს რაღაცა განსხვავებული პერსონაჟი. რა თქმა უნდა, საინტერესო სხვადასხვა ამპულებში. სუეცი თუ ითამაშე და თელცორები გამარჯვებული გაგიმარჯვოს. საინტერესო თუნდაც ცოტა უცნაური ესე მგონია რა? კარგია მე. რაც მეტი მრავალფეროვნება იქნება ახლა ალბათ. გემოზე ორიენტირებული როცა. რა თქმა უნდა. ხო, გემოზე ხარისხზე მეტი ამას კიდევ ხარისხი და ეფექტიანი მიწოდებაზე. და შეიძლება ეფექტური, ანუ სერვისი, ეს არის თავდაპირველად მართლა აი პავილიონში ჩვენთან რო შევდივარ, თავდაპირველად რომ ნახე, უდიდესი შრომაა გაწეული GDS, არ ვიცი აი მართლა და ნუ ის რომ უამრავი ადამიანი დასაქმდა, ის რომ რამდენი ახალ და სულ ახალგაზრდებს ხედავ აი საერთოდ ისა, მაგრამ პავილიონში რო შეიხედე, რომ მართლა აი მოვზანდით ერთხელ
ხო ნახავთ რომ რეალურად მართლა ყველაფერი რეალობა. აი ყველა ელემენტი, ყველა დეტალი რეალობაა და პრინციპში სერიალიდანაც ჩანს და ეს უნდა დაფასდეს და აუცილებლად აი ხარიზზე ორიენტირებულია და სერვისი. ჩვენი ყველაზე მთავარი მომენტი რა არის? სამზარეულოს და გარესამყაროს ან სტუმრების დავა თქვენ. მე ფიქრობ, რომ ეს სერიალი იქნება ძალიან კარგი მაგალითი, მარტო იმიტომ, გამოხდეთ თალკი, რომ ძალიან მაგარი სერიალია, ეს ერთი გადავწყვეტეთ და შევთანხმდით, რომ ეგ ეგრე არის. და მეორე ისე, რომ მე მგონი ძალიან დიდ გავლენას მოახდენს ჩვენს ქართულ რესტორნებზე, თუნდაც აი მომსახურება, რომ აიღონ თქვენგან მაგალითად და რომ ისწავლონ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. იმიტომ რომ არის ერთ-ერთი პრობლემას წარმოადგენს ჩვენ. სხვადასხვა მიზეზის გამო ძალიან ელოდებოდა მაყურებელი ამ სერიალს, თუნდაც მარტო იმიტომ რომ თეატრის მოყვარულები რომელიც ზუკა სპექტაკლებზე მიდიოდნენ სხვადასხვა ელემენტებში როგორი იქნებოდა მზარეული ზუკა პაპუაშვილი რეალურად შემდეგ უკვე ყველა გმირს რომელიც შეიძლება პირველად ეხლა გაიცნო ამ სერიალიდან და არის ცნობდა მაყურებელი ესე კარგად გამოუჩნდება თავისი გულშემატკივარი და არის ვიღაცა რეცეპტს დაელოდება შეიძლება მომავალ სერიაში ხო ფაქტია რომ მაყურებლის მოლოდინი პირველმა ორმა სერიამ გაამართლა მე მიხარია რომ დღეს ჩვენთან გადმოინაცვლეთ იმ რესტორანმა გადმოინაცვლა ჩვენ სტუდია რებიჯა პაუზი ჩვენისთვის ეხლა არამედაცა მე ვიცი იმის გაგახსოვს ხო ვერ გავძლე ვერა ვერა წავედი მე გავძლე გია შენ გვერდზეც გევარდი ის ერთხელ ნახე სამზარეულო ნუ მაბიწროვეს ძალიან გთხოვს ნუ მაბიწროვეს ხატო ვინმე მსუქანია აქ რა დაგემართა ხელი არ წაქცდეს გეუნები გია შენ გვერდზეა ხო ჭირდება ჭირდები რამეში არა არა კარგი მორალური მხარდაჭერა და ლამაზია დაუნდობელია შეფი კია დინა მას დავიჭერა რა არა შენ დაჭრილი პომიდორი ჩემი დაჭრილი პომიდორი მოვლოდებით ახლა შეფი კი კიდე რენი არის ყველაზე მთავარი მე მგონი ხო რენი უნდა მოყვე ხო კაი სახში გავიწე ეს გამომარჩით თქვენ ერთი წამი აბა მე მივარ ახლა დავიმოყე იმის ახავე კარგით მე მივარ თმე გოგოებს არა მაკო მე შემიძლია უკვე მაშინ მაგიდის გერ მოდი მოდი მე ორი აღარ დაჭერა არაფერს აღარ დამიტავ გოგოებს მე არ სოთქი გადაგემართა ჯაჯა მოგვენს ძალიან მოდი გუშაკოთ ნუ აი ნახოთ სერვისით როგორი მე მოდი ჩვენ ველოდები ვითომ აბა ვითომ არა და ხელს ახო არ სოთ ველოდები ახლა უშეთყოთ თვითონ მე მიყვარს მე მიყვარს კერძი გვიანებს ჟანჟა არა მოვიდა გვინდა რომ რაღაცნაირად სამივეს ერთად მოგართვა და განსაკუთრებულად ვიდეოში ლინი არ დაგვიწია მაყურებელს ვთქვათ რომ ამ ჭიმამია ბიჭები მივართ მე რაღაც სოტე კაცი სოტე ანა ტრანგული კაცი ხო დაიანი მაცადვე შეიძლება ეს გზაში შეიძლება გადაუხვიო მე ამ შანჟა კაშემარცხი კარია კარია მე დედა მოვიდა ხმღერა უნდა იფარემ ისე მოეწოდათ მე მგონი კერძი კი ტრანგული ოლალა ელენ ეს ომანტიე აბა ის ეს განსაკუთრებული ნაჭერი ყველა ყველაფერთან ჩადარა არის ხოლო წერტილი არაფერი განსაკუთრებული არ არის აბა აბა არის ზეთის ხილი ოჰო აქ არის უმი ხო არ უმი არა ხო ნუ ის არა ქვია აქ არის მოთუშული აქ არა ტაფიდან რა ხო არა ტაფიდან ხოლო დეტალი ხა არა ტაფიდან მომეწონა ეს ტერმინი რაგნი ბავ არა ტაფიდან რაგი მაგ არა ტაფული აქაც არის ერთი სამცალი რავა ამასაც აყარია მიდმიდი არა ტაფული და მოჭერი ხელში რა აი მე როგორ შეაგაშნიე სოპა დაკეცთა აბა აჰა ეს გამომართეთ დედა აბა მე არ თვიჩ აბა მე არ თვიჩ მიდი წადი ეხლა სამი ვერ თავ მინდა გიყურეთ რომ გამაწმენდიეთ რაღაც მოდი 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 ყველაზე დიდი ნაჭერი მაკოს იმიტომ რომ ჩვენ სამში მე მგონი ყველაზე გურმანი მაკოს მაკოს დიდი ნაჭერი მაკოს მე და შენ ისე მოკრძალებული უღრმე ესი მაკოს მე მგონი ამ შემთხვევაში ფანტასტიკური მიმზიდველი აი დაგვედით სოუსის ეს აჰა აჰა მე რავი ანგარიშს ეხლა მოგართ ბონაპეტი Bon appétit. Bon appétit. Merci beaucoup. Ახლა დავაგემოვნე. ახლა დავაშვიდობოთ. ტიპშებს მე გავიცხავ გოგონებო მე რომ დაგიყო ეს ყველაფერი. სრული მომსახურება, სრული კომფორტი. ზეთის ხილიც კი განსაკუთრებულად გემრიელი არის. კი, ნამდვილად. Bravo. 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 Ჩემს
ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და მე მინდა გეთქვათ მართლა უდიდესი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ჩვენთან იყავით და Le Figaro გამოიტანეთ, გადმოიტანეთ ჩვენთან სტუდიაში. მართლა ძალიან მაგრები ხართ და ჩვენ რო გულშემატკივრები ვართ, ეს ფაქტია თქვენი. ასე რომ მაყურებელსაც ვეთქვი, რომ ყოველ ორშაბათს და სამშაბათს საღამოს 10 საათზე ჩაუჯექით GPS და სერიალს მზარეულები. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე ვიბოსკუ. მე რეკლამი შევაკეთე. სოტე. მადლობა. ნახვა. ოპა.